Moskovshi didebis memorialis gaxsna khvalistvis gadaido zeglis rusuli analogi dges unda gaixsnet amave sakhelzodebis memoriali Kutaishi 2009 qlis 19 dekembers aapetkes skulpturuli kompozitsiis fashizmtan brzolashi chven ertad viqavit montashi Vaklonaya garazi 10 dekembers daiqo gaxsnis tseremonia Kutaisis incidentis qlis tavze igegmeboda tumtsa 19 dekemberi qvira iqo da shesabamisat khonisdzebam samushao dges gadainatsla Monumentis simaghle 8 metria didebis memoriali titkmis 23 tonas izonis memorialis gaxsnas demokrat Ulu Mozraoba ertiani sakartvelos lideri Nino Burjanadze da Mozraoba samartliani sakartvelosvis tamshdomare Surab Nobaghaidelis daestreben isini ramdenime dghiani vizitit Moskovshi ukve gaemgzarden. Rusetis khelisoflebam didebis memorialis analogze mushaoba Kutaishi mdebare memorialis demontajis shemdeg gadaqvelda. Tlirom ert-erti umnishnalovanesi prioritetia nebismieri kartveli politikosisatvis rom მომავალში რუსეთთან ურთიერთობები დაალაგდეს და მოხერხდეს საქართველოს რეალური ინტერესების დაცვა. ხელისუფლება საქართველოს უქმნის არანაკლებ საფრთხეს თავისი სრულიად არაადეკვატური და უპასუხისმგებლო მოქმედებებით, მათ შორის ჩრდილო კავკასიასთან დაკავშირებით, ვიდრე ეს იყო თქვათ თუნდაც ორი წლის წინ. Მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსათვის მშვიდობიანი კავკასია. Და მხოლოდ უგუნურმა შეიძლება მუდმივად იმოქმედოს ისე, რომ ერთის მხრივ ლაპარაკობდეს რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესებაზე, ხოლო მეორეს მხრივ კი ყველაფერს აკეთებდეს იმისათვის, რომ ყველაზე მტკივნეული თემის ირგვლივ რუსეთის გაღიზიანებას ცდილობდეს. ეჭვის საფუძველს იძლევა რასაკვირველია ამ მემორიალის ასეთი პომპეზური და ხაზგასმით გახსნა მაშინ როდესაც ჩვენი მისამართით ბევრი კრიტიკა ისმოდა რასაკვირველია ეს თავისთავად განცდას გვიჩენს რომ ატარებს სწორედ პროვოკაციულ ხასიათს და სრულიად უსაფუძულოა ცდელობა დაანახოს საზოგადოებას თითქოს და ქართული სახელმწიფო სათანადოდ არაფასებს იმ გმირების ქმედებას და იმ დაღუპული პირების მონაწილეობას მეორე მსოფლიო ომში